მოგესალმებით. ტელემეგზურის დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვის შესახებ ინკლუზიური განათლების მიმართულებით. ძირითად აქცენტს გავაკეთებთ კომპლექსური დავალების ადაპტირებისა და ინდივიდუალური სასწავლო გეგმის შემუშავების პრინციპებზე. Ახალი თაობის ეროვნული სასწავლო გეგმა ითვალისწინებს ინკლუზიური განათლებისა და დიფერენცირებული მიდგომის პრინციპებს. შესაბამისად, მასწავლებელი სწავლების პროცესს ყველა მოსწავლესთან არა იდენტურად, არამედ მათი ინდივიდუალური საჭიროებების, სწავლის სტილის, მოტივაციის და წინარე ცოდნის გათვალისწინებით წარმართავს. ცხადია, აღნიშნულის გათვალისწინება ხდება სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლესთანაც, თუმცა ამ შემთხვევაში კიდევ უფრო მეტი დეტალის გათვალისწინება, წინასწარ დაგეგმვა და დოკუმენტირებაა საჭირო. ახლა განვიხილოთ კომპლექსური დავალების ადაპტირების შესაძლებლობები. ყოველ კომპლექსურ დავალებაში თვალსაჩინოდ და მკაფიოდაა მოცემული საფეხურის გრძელვადიანი მიზნობრივი ორიენტირები. სამიზნედ ცნება ნარჩუნდება სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლისთვისაც. შესაბამისად, მასწავლებელი ორიენტირებულია მაქსიმალურად დაეხმაროს მოსწავლეს და ხელი შეუწყოს მის პროგრესს დასახულ ცნებებთან მიმართებით. ამავდროულად პრაქტიკა აჩვენებს, რომ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების მიმართ მნიშვნელოვანია მკაფიო და რეალისტური მოლოდინების ქონა. შესაბამისად, რეკომენდებულია მათზე მორგებული გრძელვადიანი მიზნების დასახვა. ახლა განვიხილოთ გრძელვადიანი მიზნის ფორმულირების შესაძლებლობები მკვიდრი წარმოდგენების მოდიფიცირებით. მაგალითად, საგანში ბუნების მეტყველება ერთ-ერთი სამიზნე ცნებაა ბუნებრივი მოვლენა, რომლის გააზრებაც კლასთან ოთხი მკვიდრი წარმოდგენის საფუძველზე ხდება. სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლესთან მასწავლებელი შეიძლება ორიენტირებული იყოს არა ყველა, არამედ რამდენიმე მკვიდრ წარმოდგენაზე. როგორც ეკრანზე ხედავთ, ამ კონკრეტულ მაგალითში მიზნობრივ ორიენტირად მხოლოდ პირველი მკვიდრი წარმოდგენაა განსაზღვრული. მკვიდრი წარმოდგენების რაოდენობრივად შემცირების გარდა, მასწავლებელს შეუძლია დააზუსტოს, გაამარტივოს მკვიდრი წარმოდგენების შინაარსი. მაგალითად, მასწავლებელმა მიზნად დაისახა, რომ მოსწავლემ აღმოაჩინოს ამინდის ცვლილებასა და წელიწადის დროებს შორის მიმართება. უფრო მეტიც, საჭიროებიდან გამომდინარე, მასწავლებელს შეუძლია იხელმძღვანელოს არა შემოთავაზებული მკვიდრი წარმოდგენებით, არამედ განსაზღვროს ახალი, მოსწავლის ინდივიდუალურ საჭიროებაზე მორგებული მკვიდრი წარმოდგენა. მაგალითად, გააზრება იმისა, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ სხვადასხვა ამინდის შესაბამისად, მოსწავლისთვის პრაქტიკული, ფუნქციური და რელევანტური მიზანია. მკვიდრ წარმოდგენებზე, როგორც საფეხურის მიზნებზე ორიენტირება, მასწავლებელს ეხმარება თანმიმდევრული იყოს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლესთან. და მის მიერ დასახული თითოეული სასწავლო ამოცანა მოსწავლისთვის ფუნქციური, სიღრმისეულ გააზრებაზე და არა ზედაპირულ დასწავლაზე იყოს ორიენტირებული. სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლისთვის ადაპტირებული მკვიდრი წარმოდგენების და ეროვნული სასწავლო გეგმის საგნობრივი შედეგების გათვალისწინებით მასწავლებელი მკაფიოდ წარმოაჩენს, თუ რა უნდა შეძლოს მოსწავლემ. ჩვენ მიერ განხილულ მაგალითში დასახულ მიზნებში ბუნებრივი მოვლენების გამომწვევ მიზეზებზე არ არის აქცენტი გაკეთებული. შესაბამისად, მოსწავლეს მოეთხოვება სხვადასხვა ამინდის ბუნებრივი მოვლენისა და ბუნებრივი კატასტროფების აღწერა და დახასიათება. როგორც ხედავთ, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლესთან მასწავლებელს დასახული აქვს გრძელვადიანი საფეხურეობრივი ორიენტირი მკვიდრი წარმოდგენის სახით, ხოლო მეორე მხრივ კიდევ უფრო კონკრეტულ ნიშნულად სასწავლო წლის პერიოდისთვის განსაზღვრულია, თუ რა უნდა შეძლოს მოსწავლე. ბუნებრივია, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლისთვის განსაზღვრული ინდივიდუალური მიზნები გავლენას ახდენს კომპლექსური დავალების ფორმასა და სირთულის ხარისხზეც. თუმცა, მანამ სანამ უშუალოდ კომპლექსური დავალების პირობასა და შეფასების კრიტერიუმებზე ვისაუბრებთ, აღვნიშნოთ, რომ თემა საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებისთვის და მისი თანაკლასელებისთვის ერთია. მაგალითად, მასწავლებელი საგანში მე და საზოგადოება ცნებების დასამუშავებლად განსაზღვრავს თემას,
სკოლა, მეგობრები, თანატოლები. სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლისთვის ადაპტირებული კომპლექსური დავალებაც სწორედ ამავე თემის კონტექსტში უნდა განიხილებოდეს. Იმისთვის, რომ კომპლექსურმა დავალებამ შუალედური მიზნის როლი შეასრულოს, მნიშვნელოვანია, რომ ის გრძელვადიანი მიზნებისკენ იყოს ორიენტირებული. იგივე პრინციპი ნარჩუნდება სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლის შემთხვევაშიც. ადაპტირებული კომპლექსური დავალება მიემართება და შეესაბამება მისთვის განსაზღვრულ გრძელვადიან მიზნებს. ასე მაგალითად, ეკრანზე მოცემულია მიზნები კონკრეტული სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლისთვის. საგანში ისტორია. როგორც ვხედავთ, კომპლექსური დავალების პირობა, შეფასების კრიტერიუმები ადაპტირებულია და მიემართება მოსწავლისთვის განსაზღვრულ მიზნებს. კომპლექსურ დავალებაში მას მოეთხოვება ქვის ხანის ადამიანის საცხოვრებელი პირობების, სამოსის, საკვების, საქმიანობის შესახებ მსჯელობა და არა რწმენა წარმოდგენებსა და სამყაროს აღქმაზე. გარდა ამისა, მოსწავლის საჭიროებების გათვალისწინებით მოდიფიცირებულია კომპლექსური დავალების შესრულებისა და წარდგენის ფორმაც. წერილობითი დღიურის შექმნის ნაცვლად საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლემ უნდა შექმნას ნახატი. როგორც უკვე აღვნიშნეთ, კომპლექსური დავალება შუალედური მიზნის როლს ასრულებს სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლისთვისაც. თემის, საკითხის და შეფასების კრიტერიუმების გათვალისწინებით მკაფიოდ შეგვიძლია დავინახოთ, თუ რა ცოდნა უნდა შეიძინოს მოსწავლემ თითოეული კომპლექსური დავალების განხორციელების პროცესში. შეჯამების სახით განვიხილოთ ქვემოთ მოცემული ცხრილი, სადაც წარმოდგენილია კომპლექსური დავალების მნიშვნელოვანი კომპონენტები. ცხრილში ასევე ნაჩვენებია, თუ რა კომპონენტების შენარჩუნება ხდება უცვლელად სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლეებისთვის, რისი დაზუსტებაა რეკომენდებული ან აუცილებელი. როგორც ვხედავთ, სამიზნე ცნებები და თემა არ იცვლება სპეციალური საჭიროების მქონე მოსწავლისთვის. ასევე რეკომენდებულია საკითხის და კომპლექსური დავალების პროდუქტის შენარჩუნებაც მოსწავლის საჭიროებებიდან გამომდინარე. თუმცა შესაძლებელია მათი და სხვა ჩამოქვთვლილი კომპონენტების მორგება მოსწავლის ძლიერ მხარეებსა და შესაძლებლობებზე. ინდივიდუალურ სასწავლო გეგმაში სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლისთვის განსაზღვრული გრძელი, მოკლევადიანი მიზნები, კომპლექსური დავალება, საჭირო რესურსები და აქტივობები ჩვენთვის კარგად ნაცნობი თემატური მატრიცის სახითაა წარმოდგენილი. თუმცა შესულია გარკვეული ცვლილებები. კერძოდ, არ არის გამოყოფილი თემატური მკვიდრი წარმოდგენები და თემატური საკვანძო შეკითხვები, ასევე არ არის მკაფიოდ წარმოჩენილი ქვეცნებები და ქვესაკითხები და როგორც უკვე აღნიშნეთ, მიზნები და კომპლექსური დავალება მორგებულია მოსწავლის საჭიროებებზე. რა ვადაში იქმნება ინდივიდუალური სასწავლო გეგმა? ეროვნული სასწავლო გეგმის მერვე თავის მიხედვით განსაზღვრულია ინდივიდუალური სასწავლო გეგმის შემოშავების ვადები. მერვე თავის მიხედვით, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების სტატუსის დადასტურებიდან ერთი თვის, ხოლო უკვე იდენტიფიცირებული მოსწავლეების შემთხვევაში, ორი კვირის ვადაში იქმნება ინდივიდუალური სასწავლო გეგმა. თუმცა გასათვალისწინებელია, რომ აღნიშნულ ვადებში ყველა დეტალის წინასწარ განსაზღვრა შეუძლებელი და არარეკომენდებულია. უმჯობესია ინდივიდუალური სასწავლო გეგმა პროცესზე ორიენტირებულ დოკუმენტს წარმოადგენდეს და სწავლების პროცესის კვალდაკვალ განიცდიდეს ცვლილებებს მოსწავლის წინსვლის, პროგრესის ან პირიქით გამოვლენილი გამოწვევების გათვალისწინებით. ვინ არის კომპლექსური დავალების ადაპტირებაზე პასუხისმგებელი პირი? კომპლექსური დავალების ადაპტირებაში წამყვანი საგნის პედაგოგია. რადგან ადაპტირების პროცესი მოითხოვს საგნის სპეციფიკის და შინაარსის სიღრმისეულ ცოდნას, ამაში კომპეტენტური კი სწორედ საგნის მასწავლებელია. თუმცა
ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ინდივიდუალური სასწავლო გეგმის შემუშავებაში მონაწილეობა მიიღოს სპეციალურმა მასწავლებელმა, ან საჭიროების შემთხვევაში ფსიქოლოგმა და სკოლაში მომუშავე სხვა სპეციალისტმა. სპეციალური მასწავლებლისთვის მნიშვნელოვანია მოსწავლის ინდივიდუალური სასწავლო გეგმით დასახული მიზნების ცოდნა, რათა მან შემდგომში ის გაითვალისწინოს მოსწავლესთან ინდივიდუალური ან ჯგუფური მუშაობების დროს. რატომ არის მნიშვნელოვანი სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეც იმავე თემას ამუშავებდეს, რასაც მისი თანატოლები? ერთი თემის ირგვლივ მოსწავლეთა მრავალფეროვანი ჯგუფების გაერთიანება ქმნის საუკეთესო წინაპირობას ინკლუზიური გარემოსა და განათლებისთვის. ამგვარი მიდგომა მეტად ჰარმონიულს ხდის სასწავლო პროცესს როგორც მასწავლებლისთვის, ასევე მოსწავლისთვის. თუ მასწავლებელი კლასს თავაზობს ერთ თემას დასამუშავებლად, ხოლო სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეს თავაზობს სხვა თემას, მას მოუწევს კლასში ორი პარალელური პროცესის ერთობლივად წარმართვა, რაც საკმაოდ დიდ ძალისხმევასთანაა დაკავშირებული. და რაც მთავარია, როდესაც სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე იმავე თემას და მსგავს საკითხებს ამუშავებს, რასაც მისი თანატოლები, ამ შემთხვევაში ის უკეთესად სწავლობს და კლასში მიმდინარე პროცესების სრული თანამონაწილეა. შესაბამისად, ძალზედ მნიშვნელოვანია მასწავლებელი და სკოლა ორიენტირებული იყოს იმისკენ, რომ მოსწავლის ინდივიდუალურ სასწავლო გეგმაში და სწავლა-სწავლების პროცესში შესთავაზოთ ის თემები, რაც მის თანაკლასელებს. რა კომპონენტებისგან შედგება ინდივიდუალური სასწავლო გეგმა? ინდივიდუალური სასწავლო გეგმა რამდენიმე მნიშვნელოვან და აუცილებელ კომპონენტს მოიცავს. ჩამოვთვალოთ თითოეული მათგანი. ინფორმაცია მოსწავლის, მშობლების ან კანონიერი წარმომადგენლების შესახებ, ისგ ჯგუფის შეხვედრების კალენდარი, მოსწავლის სწავლა-სწავლების ხელშემწყობი აკომოდაციები და დამატებითი მომსახურებები. ასევე ინდივიდუალურ სასწავლო გეგმაში უნდა იყოს ასახული მოსწავლის ინდივიდუალური გრაფიკი საჭიროების შემთხვევაში. ასევე ინდივიდუალურ სასწავლო გეგმაში მოცემულია მოსწავლის შეფასება: აკადემიური, კოგნიტური, სოციალურ-ემოციური, ფუნქციური უნარჩვევების აღწერა. თითოეული საგნის მიზნების დასახვამდე ინდივიდუალურ სასწავლო გეგმაში მნიშვნელოვანია იყოს მოცემული საგნობრივი ცოდნის აქტუალური დონის აღწერა, ხოლო შემდგომ მოსწავლისთვის განსაზღვრული მიზნები, ადაპტირებული კომპლექსური დავალებები და აქტივობები. ბოლოს, ინდივიდუალური სასწავლო გეგმის მონიტორინგისა და მოსწავლების მიღწევების შეფასებისთვის სწორედ აღნიშნული და ჩამოთვლილი კომპონენტების ერთობლიობით იქმნება ინდივიდუალური სასწავლო გეგმა თითოეული სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლისთვის. შეჯამების სახით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმა დაფუძნებულია ინკლუზიური განათლების პრინციპებზე, ორიენტირებულია თანაბარი და ხარისხიანი განათლების მიწოდებისკენ ყველა მოსწავლისთვის, მათ შორის სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებისთვისაც. კომპლექსური დავალებების მოქნილობა კი მასწავლებელს აძლევს შესაძლებლობას მასში ჩართოს ნებისმიერი საჭიროების მქონე მოსწავლე. ფიქრობ, დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ბევრ შეკითხვას გაგიჩენთ და აუცილებლად მოგწერეთ ზოგადი განათლების რეფორმის Facebook გვერდზე. როგორც ინკლუზიურ განათლებასთან დაკავშირებულ საკითხებზე, ასევე თქვენთვის საინტერესო ნებისმიერ თემაზე. ჩვენი გუნდი კი ამომწურავ პასუხებს გასცემს თქვენ მიერ დასმულ ნებისმიერ შეკითხვას. მომდევნო პარასკევს თქვენ შესაძლებლობა გექნებათ შეხვდეთ ეროვნული სასწავლო გეგმის ქართულის ექსპერტს მაია ბოჭორიშვილს. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის. ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს აღნიშნული საკითხების კიდევ უფრო დეტალურად და სიღრმისეულად განსახილველად მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.